თუ წარმოიდგენ, რომ ცხოვრება ფილმია, ბევრი პრობლემა უფრო მარტივად დაძლევადი მოგეჩვენება. უბრალოდ წარმოიდგინე, რომ წიგნის ან ფილმის მთავარი გმირი ხარ და ის ისტორია, რომელიც შენ უნდა გადაგხდეს თავს, არასოდეს არ განმეორდება. ამ ფილმსა თუ წიგნში არის ისეთი ადგილები, სადაც ყოველთვის გინდა რომ მახლიდან დაბრუნდე. ცხოვრებაშიც ხომ ხდება ასე. უბრალოდ მიეჩვევი ადგილს და გინდა რომ კიდევ და კიდევ ესტუმრო. ასეთი ადგილია ჩემთვის მარიანოს სამკაულების მაღაზია, რომელიც მარტო მაღაზია არ არის. აქ ემოციებია, ამბებია, ენერგია, რომლითაც ივსები და შემდეგ ბევრ რამეს სხვანაირად აღიქვამ. არ ვიცი ამას დაკვირვები ხართ თუ არა, მაგრამ ეზოთერიკულად ასეა. როდესაც სამკაულს ირჩევ, შენ ცხოვრებაში შემოდის ახალი ენერგია, რომელიც შენს თვითშეფასებაზე, თვითშეგრძნებასა და მსოფლმხედველობაზე უდიდეს ზეგავლენას ახდენს. ზოგიერთი აქსესუარი სიმბოლოა ძველი გზის დასასრულის და ახალ ეტაპზე გადასვლის. ხო და თუ ზოგჯერ იგრძნობ, რომ ცხოვრება ტვირთივით მძიმე გახდა, გაანებივრე ის ახალი საჩუქრებით. აქსესუარებით, რომელიც დაგეხმარება თვით გამოხატვაში. აქსესუარებით, რომელიც სხვადასხვა სიმბოლოს და ემოციას ატარებს. ეს დაგეხმარება ბევრ რამეს სხვანაირად შეხედა.